라모스라운 베비 아니 라모스라운 베비 쇼타임이 모게사운 베비 괜히싹 아래리 가다세마 멜로마니에 테르시야 다 드레스 챔 탄스톰랏 스룰리앗 쉐사니시나위 엑시 아칼가즈다 아다미안이 모이다 რომლებიც მეც და თქვენც ძალიან ძალიან გვიყვარს და ისინი განაპირობებენ რომ დღევანდელი მელომანი იქნება გამორჩეული, განსაკუთრებული და ძალიან მაგარი. და პირველ წყვილს უკვე ხედავ. ანა დოი და გიორგი გიგაშვილი. ხო, ჩემო საყვარლებო, ზვირფასებო, უნიჭიერესებო, უმაგრესებო. დანარჩენ 4-საც ეხება, მე აღარ გამამეორებინო. როგორ ახარ? კარგად, შენ როგორ ხარ? ძალიან მიხარია. ძალიან მიხარია რომ მოვედი. აი ძალიან. და კიდევ გამოვხატავ ამ სიხარულს სულ ცოტა ხანში და ვხედავ მარიამ ჯანჯღავას და სანდრო გეგეჭკორს. დამთვილი სიყვარულები. ნიჭით დატენილი ბავშვები. ძალიან მიხარია თქვენს რომ ჩემი სტუმრები ხართ, ჩვენი სტუმრები ხართ. და ძალიან დიდი მოლოდინი მაქვს რომ დღევანდელი მელომანი იქნება განსაკუთრებული ამ მაღალ წერს ავხდით ისეთი ამბები და ისეთი ამბები დაწერდება აქ და ბოლოს სანდრო ნებიერიძე და ნინი ნუცუბიძე ფანტასტიკური ახალგაზრდები მოვალ რა თქვენთან აი აქ ჩავდგები და აი აქედან მე აგიხსნით თქვენს და ჩემს სტუმრებსაც რა მოხდება დღეს იქ ეკრანზე. ბუზიც დამაკლა. აი ამ ეკრანზე გამოჩნდება. ამ ეკრანზე გამოჩნდება ხუთი მუსიკალური კატეგორია. ქართული სიმღერა, ჰიტები უცხოური, ლავ სიყვარულზე სიმღერები, რეტრო მუსიკა, უფრო ქართული რეტროში და ბახვა, ბახვაში შერეული ჟანრის მუსიკა იქნება. იმისთვის რომ გავიგოთ ვინ დაიწყებს თამაშს, ახლა მუსიკა გაისმება ჩვენ სტუდიაში და თქვენ უნდა გამოიცნოთ რა თქმა უნდა. ვინც გამოიცნობს ის დაიწყებს თამაში. და მუსიკა სტუდიაში. And the mistake quiz, huh? And those mistakes, არ ვიცი მაგრამ თქვენ ექვსივე ნამდვილად ჩემპიონები ხართ და დავიწყოთ თამაში. მარიამი და სანდრო იწყებენ დღევანდელ მეორე. მარიამი აირჩევს კატეგორიას. აი ჩვენ ვირჩევთ ლავს. ლავს ვირჩევთ. ცოტა ბუშტი. ბუშტი და მე შეამეთ. 3. Did a face with face in my problem. Love me, love me, say yes to come home. Love me, love me, say that you love me. Love me, love me, say that you love me. I shall be on the moody. ქართული პირველი ქართული პირველი ვარსკვლავებიდაც ისარტყელა yes yes ანუ აი ეს არის ვარსკვლავები დაც ისარტყელა ზედა მთვარე ლერის ყველა I'm Severa. Very swell. Hey, the neba. That's a Zamola. Dalam neba. Twilight Mama. I'm Severi. Shoshaki Nevi. ახმაო, აბარა. ვაი. Twinkle, twinkle. არა, ერთი წამი დავფიქრე. Twinkle, twinkle. პირველი ნაწილი სწორია, წამღერების მეორეა.
Tarati, tarati, tarati. Ara ega ikneba. Tarat. Tarati, tarati. I sit really hard. Va gadamda. Yogistan da sodobi arian. Anas. Itsi ra ari? Retro მაინტერესებს რა არის? Retro. ნახოთ retro. კარგია retro. კაი იყოს. თუ გინდა ქართული. აი იყოს retro. ქართული retro. მე ვარქე. ქართული retro. კაი. Ერთი წამი. ერთი წამი. ერთი წამი, ერთი წამი, ერთი წამი. ანუ მე რო ვერ ვიხდი, იმიტომ არ დავაჭრე. ხელსა ბაბი ლალისტერი ხელ. ბრავო, აი. სანდრო და მარია. დახვას ავირჩევთ მეოთხე ბუშტს. აუ, ვიცი, ვიცი. ჩადოსნური კვერთხი არა? ო. ხალხი. ჰიტი. აი, როგორ მაინტერესებს. ოკეი. მე 2. უცხოური ჰიტები ბუშტი ნომერი 2. Isn't she lovely? Isn't she lovely? Yes, you are. Yes, you are. პირველი მე ნოკინდა რა არ შეიძლება რა. Isn't she lovely? ეხა რომ ხერი. Isn't she so cool, darling? Isn't she precious? Less than 1 minute. I never thought through love would be making all as lovely as she. Isn't she lovely? სანდრო და მარიამი. ვირჩევთ ჰიტებს ნომერი 1. ბიაიჯი. კარგი. With my peace, packing, asking who won it. You gotta keep her mother, the Brooklyn bullshit, we love it. Can't you see? Sometimes the words just hypnotize me. Yes, and I just love yes. Your flashy ways. Yes, it's a turn around to your soul. Oh yeah, cool. Aba, aba. გიგაშა და ანადოი ირჩევენ შემდეგ კატეგორიას და შემდეგ გუნდს. ქართული მესამე. ქართული. ანუ ზოგადად. ხეს თუ არ მეხე. ამასარი. მეტრე. როგორ დავწარე? ის ტრეპი მაინც დაბრუნდება. Gentebi de amiga da gente de Nica Mera Maria mi da Sandro Pirlo si paus virchev
სიყვარულიო პირველიო ბიჯის I know you're right Yes I got it Bravo აა ნინი და სანდრო მებელი გამოჩენენ აი მოდი მაშინ მეექვსე კლასიკა დამალული რეტრო მეორე რეტრო ქართული რეტრო ბუშტი ნომერი 2 ილო ოდა დადი დადი რამდენი სიტყვა შენთან რამდენი გულწრფელი ალერსი რამდენი სიმღერა შენთან ამიტომ გიწოდებ მე მზეს ჩემთვის კანდეს ცრათვალამზე სტია ჩემი სიმღერა ამზით ივსება ჩემი სიმღერა ამზე სიმღერის ამიტომ არ მე ხოლოდ შენთან ხოლოდ შენთან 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 რამდენი სიტყვა შენთან შენთან რამდენი გულწრფელი ალერსი გაიძლიანა რამდენი სიმღერა შენთან ამიტომ გიწოდებ მე ჩემს ნამბერს ცხრათვალამზე სტიანს ამიტომ გიწოდებ მე ჩემს განთიარს Браво! Брависсимо, арвиси, ყველაფერი. ის ფანტასტიკა. უღრმესი მადლობა, ფანტასტიური იყო. ეხა გილოცავთ და გისმენთ. ერთი ქართული როგორ ვერ უნდა გაგი. ხო და ქართული. ქართული. ქართული ბუშტი 4. აბა. აბა გისმენთ. აბა გისმენთ. სან მომალე მომალეოს გან ის მე არა ერთი და მე არა უნდა დავთ ქართულია რა თქმა უნდა არა ქართული წერია და ისე კიბისტალებში ერთავს ეგ არის არა ეგ არის ეგ არის ეგ არის კი მაგისი და ვიმღერის მაგაზდა ჩაგიქვი ვიმღერის გოგოს ხო აი საერთოდ ამნა გიოხუციშვილი გიოხუციშვილი მღერის ამ სიმღერასაც და მისი ვერსია იყო მე მგონი თუ არ ვწდები თუ მისი ვერსია იყო ჩაგიქვი გიო უეჭველი უეჭველი გიო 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 ბეთქვა სიმღერის სიმღერა ვაუ გიტარაზე მასე ჩიორა ჩიტო არსნუმე ტყვის ო არსნუმე ტყვის გულს რომ იჯერებზე წაში ფრენი მოდი ხა აი ჩემი რა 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 და მაისო კარო და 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 და
Bravo, bravo. Sandro da Mariam. Shot love. არ მინდა ეს ლა, მე მინდა ბახვა პირველი. მე მინდა ჰიცის მეოთხე. ბახვა შეკრება? კარგი, რა. ჰიცის მეოთხე, მიდი ჰიცის მეოთხე. არა, არა. არა, არა. თუ არა, არა. მე ვიცი რა. არა, არა. ბახვა მესამე. და ვიცი. ბახვა მესამე, ბახვა მესამე. კარგი, ბახვა მესამე. Memories of lonely days, it's cause of sorrow. Emotions, emotions, it's love, silent love, done. Emotions, emotions, it's love. Bravo. Yes. Bravo. მოგით ყავთ ძირფას დათოგენიზეს და მარიამი და სანდრო აგზელებენ თამაშს. მარიამი და სანდრო აგზელებენ თამაშს კიდევ ერთხელ. Yes. ბახვა არჩე, ბახვა. არა, არა, ბახვა არა. ლავა მიჩეთს. არა, არ გინდა მეოთხე. მეორე. კი, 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 მეოთხე. არა, მეორე. კაი, მეორე. ლავ. ხე. Artificial love. Bravo. Words you say. Broke the rules of nature, love. Could have been too much. You got your love is still gravitating in me. Still gravitating in me. Bravo! ეს სიყვარული შენო მაჩუქე აღარ მინდა ეს სიყვარული შენო მაჩუქე აღარ მინდა ლა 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 ჰიცი მეოთხე მინდა, ვინ გამოიცნო? აა, რა კარგია. ეს რაღაც ძალიან ცნობილი იქნება, შენ უნდა იმღერო. უცხოური ჰიტები ბუშტი ნომერი 4. შენი ოკეი. I'm gonna take my legs too. Yeah. I need you to go. I need to take it up more. You are all I live for. I need you but I. გიგაშა და მარია მიდეგო. Tell me what I'm getting into. I can't lose my mind. I think it's time for me to let go. Cause my heart can't take it no more. Cause you are what I live for. What I leave you behind. I'ma be okay. I'ma be okay. I survive. I'll be fine. I won't cry through it. I'ma be okay. Tell me what I'm getting into. I can't lose my mind. Think it's time for me to let go. Cause my heart can't take it no more. You are what I live for. What I leave you behind. I'ma be okay. I'ma be okay. I'll survive. I'll be fine. I won't cry no way. I'ma be okay. I'ma be okay. You talk, I'll move on.
და სანდრო ისე. ქართული მეორე, ჰა. იმა დაჭერს, ჩუ. ჩუ, მოიცა. ჩუ, მაგრამ არ გაიგო ხმა. ამათ ხო გამოგვეკიდნენ. ეცა ხმა არავინ ამოიღო საკა, ხმა არავინ გაიგო. აი ხმა არავინ არ ამოიღო. ბედის ბორბა. აი ხთხოვრო დააფს. სორი. აი ხთხოვრო. Браво. Аба, Георги. А, ერთი ბუშტი დაგვჭა, სულ გასახელი. შეგიძლიათ ბახვა. აი, მაშინ იყოს ბახვა 1. ბახვა 1. 1 იყოს. და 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 ვინარი? ხინცა. მარიამი და სანა. ერთი ცუდა. არა, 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 არა. ერთი წამი. არა, არა. და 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 და. ამა მეგონა მე. ო, მაგა დენსი ქვის გავს, მაგრამ მე მგონია ეს. აი, ხავი წუნი. აბა იყო აი როგორ არის ეს ქუმეგონა იყო მე ხარ არა იყო გამიყარდა და რა დაგი შევაჯამოთ მოდით პირველი ტურის პირველი ეტაპი 460 ქულა აქვს გიორგის და ანას 410 ქულა აქვს სანდროს და მარიამს და რამდენი ქულა ეს თქვა არა ინის და სანდროს, მაგრამ ყველაფერი წინ არის. გამოდიო, გიხარიათ. გასქვია, კაცო, თქვენ კაცო მარიცის რა იქნება? მართალია. ეგება და ბავშვების ენა კარგად იციია ნინიმ და სანდროს. მე ასე. იმიტომ რომ მეორე ეტაპის ჯერი დადგა, სადაც ბავშვები მეზობელი ოთახიდან წაიღეს. მეზობელი ოთახიდან ღერებენ თქვენთვის. მარიამი ეკრანზე. ანუ დავანო. რაო? რა თქმა უნდა. კარგით, ახლა ნუცა ეკრანზე. Shackles on my feet so I can dance. I just want to play. Კარგი, ახლა ნინო ეკრანზე. Bad guy? Yeah. I'm the bad type, make you feel the sad type, make you call me that type, my seducing dead type. I'm the bad guy. Duh! Shendegi, Elene, Ekrans. All right, killing me softly. ხარო გვითხარა არის დი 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 მე აი გარი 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 არა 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 აი გარი ხახო რა წაგიღერებ რა ხოლმე შენ გამოიცადი მარიამ რას უყურებ კარგი არ ვიცი სწორი პასუხი აქ არ გაკლდება თქულა ამიტომ არა კარგი Just look at the world around you. Let me watch you shine for a moment. მარიამი ეკრანზე. ხავრო მითხარა. აი მე. არა კლდება ხოლმე. ჩუ. ხავრო. ნანა აუ. ჩუ. ის რაგონია. პრესონერა. სანდრო მისის მეგონი და აბა გითხარი. ისნობის არის ხო ისა? არა. არა. სწორი პასუხი. აი ხარა. Cause I need
აგნოთ ზე თუ ნოტაზე შევაჯამოთ 520 ქულა გიორგის და ანას 410 ქულა სანდროს და მარიამს 190 ქულა ნინის და სანდროს არ მოსწინათ ყველაფერი წინ არის იმიტომ რომ უკვე ღიღინების ჯერია ცნობილი ადამიანები ღიღინებენ თქვენთვის სპეციალურად თქვენთვის ჩვენელი მოგებული ლამაზი და კარგი გოგოები სხვადასხვა პროფესიის და თინა წულაძე ახლა ეკრანზე La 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 ba da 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 la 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 I love you, baby. I'm the star. I'm the star. I'm the star. I'm the star. Fly me to the moon and let me play among the stars. Let me see what spring is like on Jupiter and Mars. In other words, hold my hand. In other words, darling, kiss me. Fill my heart with song, yeah, let me sing forevermore. You are all I worship, all I love and adore. And now the words, please be true. ახლა კი მარიამ სანოგო ეკრანზე. ბიჭო, ბიჭო, მე შე. იე! დაი! მარიამა გოგო გო. გიარქი ბიჭო, ბიჭო. იწლება მაი. გაუცვალეს ეს. როგორ არის? იწლება მაი, ცე სადრო. იწლება მაი. შვენიერი ეკადემეტრაძე ეკრანზე. ნა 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 ნა. ნა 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 ნა. კრიპ. Yeah! I'm a creep. I'm a weird. When you were here before, oof. Can look you in the eyes. You're just like an angel. Your skin makes me cry. You feel like a feather in the beautiful world. You're so very special. I wish I was special, but I'm a creep. I'm a weirdo. What the hell? ორივეს კი არა და ექვსივეს ვეღარ წავდგები ვეღარ წავდგები კარგი ცოტა ხანი ესე ვიქნები და ხდება და ხდება რუსკა მაყაშვილი ეკრანზე ნა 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 სიმღერა მიდება ხო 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 ხო
ასიკულა ჩვენ რა უნდა ხაცანდრი გული ღერის გული ხარობს ბრუნავზე და მიწა უღრუბლოცა კრიალა ზღვა რა გინდა სხვა ბრუნავზე და მიწა უღრუბლოცა თენდება სიმღერა მინდება ალექსანდრა პაიჭაძე ეკრანზე ნა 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 Na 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 It's all right. Whitney Houston. Yeah! Oh, it's not right, but it's okay. I'm gonna make it anyway. Sexy Sandra. Dachukat tken 70 ko. Kargit. 760 კულას გიორგის დანას 410 კულაზე გაიყიდე სანდრო და მარიამი 320 კულა წამოეციან მათ ნინი და სანდრო ხოდა ხოდა ნუ ერთნაირად ვართ ყველა ამიტომ ყველა გამოდით და რაც იქნება იქნება კარგები სანდროს გარდა ყველა რჩები გაჩერდა აბაკი სანდრო რჩება და მე რე თქვენ ბრავო მარტო სანდროს შეყვალა ზუსტა ვიცეკვეთ ბევრი ვიბღერეთ ამიტომ უნდა შევისვენოთ სულ ცოტა ხნით და რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით ერთია ჩემი ოქროს სტუმრები ჩვენთან ერთად არიან და თამაშობ ფინალს რომელიც შედგება ორი ტურისგან პირველ ტურში ამ ფურცელზე ჩამოწერილი ადამიანები ერთმანეთს უნდა აუხსნათ ანუ თითო შეგხვდება თითო ფურცელი და ხუთი ადამიანი რაც შეიძლება სწრაფად სამ წუთში უნდა აუხსნათ ერთმანეთს წყვილს გულისხმობ კი ბატონო ხო ამ შემთხვევაში და ვინც წყვილს სწრაფად ახსნის მას ერგება 300 ქულა ვინც მეორე ადგილზე გავა 200 ქულა ვინც მესამე ადგილზე გავა დროის მიხედვით 100 ქულა. კი ბატონო. შეგვიძლია დავიწყოთ და პირველები იწყებენ გიორგი და ანა, იმიტომ რომ 720 ქულა. რომელი ამოვიჩიო მითხარი მაშინ? რომელი გამოხოთ ანა გამოდის? ყვითელი? კი, ყვითელია ისედაც შენ. ყვითელია ჩემ. კი ბატონო, მოემზადე და მე ავითვლი. 3 ყველას მივხვდები. 2 1 წავიდა, შეხმით შეგიძლია მასე ესაც. ბიჭი, შენ ილაპარაკე. ილაპარაკე მაგა. კაი, კაცია, კაცი. მომღერალი გიაპარაკე თუფთუფაკი თუფაკი ბიაიჯი გიტარისტია თანხერის თანწერს სათვალეები უკეთია ესეთი მრგვალი სათვალეები მრგვალი ჯონ ლენონი yes ეგა საომე კორკოტა აკაურია ქალია აკაური ქალი მოკლეთ მარ ვარსკლავები ვარსკლავები ვიმღერებ ვარსკლავები სალიო ეგა გარდაცვლილი მოკდა მოკდა ქალია დიდი კაბარეტა კაბარეტა ესეც ეკვას ლაიზა მინილი ნიტა ლაიზა გრაზინემ კაბარე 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 რავი კაბარე კაბარე როგორ აბუსა წამწამები კაბარე წამწამები შერი არ ვიცი მანი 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 მეკთო ვერ გორა ძალიან წვრილი ფეხები ვარ კაი შემდეგი შემდეგი მამა ჩემი კაცი ანავარ დოი დოია ხალი ხალი ფეხები წვრილი აქვს მხერის დიდი წამწამები აქვს დიდი თვალები ლაიზა მინელი კაბარე
Welcome to Cabaret, Liza Minel. Liza Minel. Sandro გამოდის და ხსნის ამარაჩეულებრივ ადამიანებს. არე ხარ. 3 2 1 წავიდა. რეპერი 50. რეპერი 50 წლის? არა, 50. 50 ცენტი. აისა, კატა. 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 კაია. კატა. კაია. კაია. ხელით. Why this? Who are you, Smith? Who are you, Smith? Who are you, Classicos? Classica! Germanelli! Germania! Who are you, Smith? Who are you, Smith? Bravo! Bravo, bravo! Nini! Rodi, Chemtan, Sandro, Rodi! Sami! Ori! Erti! Kardas Liliaris! Compositori! Compositori! Cartwelli! ყვითელი ფეხბურთელი ყანჩელი ოჩა მიდი ქალი მომღერალი უცხოელი რაღაცნაირი სტილი აქვს როგორ აგიხსნა აი ჟური მიდი სიმღერა აქვს ტელეფონი ლეი კაი მოდი არ შემდეგი გიტარისტი ანუ ყველაზე მაგარი ერთ-ერთი ჯიმი მორისონი მე ჯიმი მორისონი არა და მეორე ანუ როკ ენ როლი სანტანა როკ ენ როლი ასეკენ როკ ენ მიკ ჯაგერი არის მიკ ჯაგერი პიანისტი არის პატარა ჩვენი ცოტნე ესე ჩვენი დაჭა პიანისტი მაგარი იუჯავანგი? არა ბიჭო, რა პენს კომპოზიტორი თქო? პიანისტია? კომპოზიტორი. აა. გარდაცვლილია, ძალიან დიდი ხანია. ანუ, მე ყველაზე ცნობილი. აა. აიმე. აი ესე როგეთებს. მოცარტი, გაიგე. თქალა და დაგვჭა ეს ისე. ლეიდი გაგა, სანდრო და კომპოზიტორი. რაუბიერა. არა, მაჩა ერთი ჩარი გენსერი. როგორ ახსნა ძალიან. შალოუს მღერის სიმღერა. ლედი გაგა. ეს. იე! ბრავო. ფენომენალ. შევაჯამოთ. 5 და 51 დასჭირდათ. ანას, გიორგის, სანდროს და ნინის. ანუ ორივეს ერთნაირად შესაბამისად 200 ფულს გაგაკეთებთ. ორივე წილს და 300 ფულა სანდროს და მარიას. იმიტომ რომ თქვენ გამოიცანით ერთ წუთში. ბრავო. ერთ წუთში 940 ფულა აქვს გიორგის და ანას. 710 ფულა აქვს სანდროს და მარიამს და 530 ფულა აქვს ნინის და სანდროს. მაგრამ კარგი მდგომარეობაა, რატომ იცი? ფინალის მეორე ეტაპი არის 700 ფულიანი და თქვენ 700 ფულა ყოფნით მოსაგება. თუ თქვენ 700 ფულა ყველაზე მეტ სიმღერას იმღერებთ იმ სიტყვაზე, რომელიც თქვენ შეგხვდებათ და რომელიც თქვენ ფუცელზე წერია, დაბადებით იქნებით გამარჯვებული. კარგი, პირველები ირჩევენ ანა და გიორგი მათ ფერს. ყვითელი, თქვენი სიტყვა არის ცა. ეე, ცაფიროს ხმელეც უკვეცა, ზე შენი თვალების ფერია, არ არის მანდ. Sky, ყველაფერი, ყველა ენა. Sky fall, sky's limit bia just. ხო, აუ ძაიმერ. Go. Sky limit bia. ზე ცა და ხო. I'll be in the sky. I'll be there. Sky.
როგორ არის რუსულად? ნიება. ნიება. ირმა სოხარი. მე მე არაიერა. ნიბატა. რატო არა ჩვენ? კიდე. საფიროს მერეთ. მიდი მიდი კიდე კიდე. საფიროს მერეთ ურმუხტო. იყო. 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 მასიღერა. ა, ოკეი. მასი ახედა რა ლამაზია ეს. ოპა. სამიო კიდე. ერთიც. სა. საო შეჭის მიმღერია, რაც მიმღერია. კი ბატონო. ჩატია, ჩატია, ბრავო. კარგი, სანდრო და მარიამი ირჩევენ. ლურჯი? აი, წელიწადის დრო თუ არის, აღარ მიმღერებს. აუ, არც მე. აუ, კაი. მოდი, იყოს. რატო აირჩიე? ვარდის ფერი იყოს, ვარდის ფერი დავაი. კარგი. ერთი. მოიცა. ერთი. რაც კატასტროფა. ერთი. მიდი მარიამი. ორი, სამი. თქვენი სიტყვა არის თოვლი. თოვლი. თოვლი, მაგრამ არაციო. თოვს კაი ისე. და ზედი მინდა კონდეს ვინც მათ პო. თოვს, თოვს და მათ თოვს, მე ვარ მე განახავს გაწედები. თოვლი მოსულა. და და და. ნოუ. Too much. Let it snow, let it snow, let it snow. მოწყენილი სახები. Snowy. თოვლი, თოვლა, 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 მაგრამ სულ არციო და კიდე. კარგი. Snowballs, snowballs. ები სიმღერა როა რა თქმა უნდა. აი, ჩაი. Snowy. ერთი წალი. Too much. Too much. თოვდა და თოვდა. დაფიქრდი ნამდვილ სიმღერაზე, კაცო. აუ, აუ, აუ. ჩაგვეთვა დედა ეგი ხო არიყო არა არიყო და ჩაგვეთვა ამშო ფიქებო ფიქებო კაკატები ეგოვი არა თოვლის ფანტელებო თოვლის ფანტელებო ინი და სანდრო თქვენ დაგჭარ არა მაგარ მოგვიგონ არა ესფერი ვაიმე იცით რა კარგი სიტყვა აუ ეხა სიყვარულია წვიმა წვიმა რეინ წვიმა მოგონებებს ასვე ერთი არი ჩქაროთ არა იმათ ვალი ქარინის. ნუ რავი, ჩვენ კოლეგიაურობას ვიდა. Rainbow არ შეიძლება, ხო? არა. Rainbow-ს ის არ ტყელაა, კაცო. Set fire to the rain. Set fire to the rain. რაც სიმღერა Rain Rain Go. ვიმა იყო. იმათ ვიყო. დიდ ხალხს თქვენი რა ჩუმად. Raindrops keep falling on my head. Rain go. იმათო. კარგი გაქვს დრო რო სამი სიმღერა. მარა თქვენ 9 დასვით და ეს გავსვათ. ჩვენს და ისევ და რა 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 ეგ არ არის? არა, კაცო. არა, ეგ ვაგონი მე. კარო, ერთი თუ ერთ თოვს და მე. დრო ამოიწურა. სამსანერ. ვაუ ვაუ ვაუ. კარგი. ეს იყო ფინალი? ეს იყო ფინალი. და გამარჯვებულია. თქვენ გქონდათ შანსი გამარჯვების, მაგრამ ვინ აინდარდა რადგანაც? ეს არის საჭირო. ვინ აინდარდა რადგანაც? 9 სიტყვა აქვს სანდროს და მარიამს და 9 სიტყვა აქვს დანაშაულს და გიორგი გიგაშულს. 7 სიქულა იყოფა 2-ზე. 350 თქვენ 350 თქვენ და არადოიდა გიორგი გიგაშვილი ბატონი მელომანის გამარჯვებულები გილოცა გილოცა მაგრა ჩვენ ყველა გამარჯვებულები ყველა მოდით აქ თქვენ ადგილას დავბრუნდით თუ შეიძლება ანა და გიორგი ითამაშებთ თამაშს თამაშს თამაშობთ დარწმუნებულები ხართ იმიტომ რომ 1290 ფულა შენ თუ შენ თავი არის 1290 ლარი რო წავაგოთ იცოდე ძალიან მეწყინება მე ისე მეწყინება რომ ერთხელ უკვე მეწყინება გიგა ერთხელ უკვე წავიდნენ ფული მახსოვს ერთხელ უკვე წავიდნენ ბანკროტით ხო თუ შენ დავინახავ სანდრო და ნანუკა იყვნენ და წავიდნენ ბანკროტით ხო ყველა მოდით და უგულ შემატკივრათ როგორღაც ეგება სწორი მას დაადო ხელი ერთი არაც ერთი და მეორე ხო სამას და შე აბა აუყრი და იქნებ მოვიდა მეტიერა არ მაგება აი გაცდა უკვე ხე ვაჟა, გამოვიდა. და მაგურებს ვაჟენოთ რომ მეორე ხუში იყო. მე მეორე ვიყავი. ბანკროტი.
და მართლა გული გამიჩერდებოდა ბანკნოტი რომ გაეხსნათ. მოგებულები, გავარმაგებულები, ჩემი ფანტასტიკური მეგობრები. ახლა ფინალური სიმღერით უნდა დავასრულოთ დღევანდელი მელომანი. ისევზე ისევ ხვადა. გეძახი მოდი ვარ შორის საკვლოდება. Yeah.